თბილისის მუნიციპალური ლაბორატორიის დასკვნის მიხედვით, დედაქალაქში მაღალსართულიანი შენობების 60% პირველი და მეორე ხარისხის დაზიანებები აღენიშნებათ, რაც საცხოვრებლად საშიში არ არის, თუმცა შენობების რეაბილიტაცია აუცილებელია. თბილისის მუნიციპალური ლაბორატორიის დირექტორის მოადგილის განმარტებით, განსაკუთრებით რთული მდგომარეობა მთაწმინდა კრწანისის რაიონშია. დღევანდელი მდგომარეობით, ორი კვარტლის მონაცემებით, ლაბორატორია შესწავლილი აქვს 402 შენობის შენობა და საშუალო მონაცემები, ეს არის ბზარები, ძილი კედლების თქვა დაზიანება, სახურავის დაზიანება, ფუნდამენტის დაზიანება თუ რაც არის, საშუალო არის მეორე, მესამე ხარისხი. ცხოვრება შესაძლებელია, მაგრამ აუცილებელია მისი აღდგენა. მდგომარეობა საშუალო 70% რო ვთქვა, არის მეორე, მესამე ხარისხის დაზიანება. ესე იგი, დაზიანებები, რომლებიც ექვემდებარება აღდგენით სამუშაოების გამო, ძირითადი მთაწმინდა და ისა რა ქვია კწანისის რაიონში არის ხშირად. უფრო დაბალსართულიანი სახლები, აი ძველი სახლები, სადაც ეს ორსართულიანი, სამსართულიანი სახლები, ძველი ნაშენი. თითქმის საუკუნის შენობა ნაგებობები რო არის, ისინი უკვე ამორტიზირებულია. სპეციალისტების განცხადებით, მაღალსართულიანი კორპუსების დაზიანება დიდწილად გრუნტის გამორეცხვით არის გამოწვეული.